ერთ-ერთი ყველაზე რთული რეგიონი გვაქვს აჭარისა და გურიის მიმართულებით, იმიტომ რომ აქ საკმაოდ დეფიციტურია წიგეხსეული რესურსები და საკმაოდ დიდია მოთხოვნა, ამიტომ უკანონო მოპოვების გამოვლენების ფაქტი საკმაოდ დიდია. ჩვენ დღეს რეგიონში წარვადგინეთ ახალი ხელმძღვანელი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარესთან ერთად. მნიშვნელოვანია რეგიონში ადგილობრივ ხელისუფლებასთან ასევე კოორდინაცია და მუშაობა და თანამშრომლობა. ვფიქრობ, რომ დეპარტამენტი თავს გაართმევს იმ ამოცანებს, რომელიც მათ გააჩნიათ ახალი კანონმდებლობის შესრულების კუთხით. ამას რა თქმა უნდა დაეხმარება ის ტექნიკური გაძლიერება და განახლებული ინფრასტრუქტურა, რომელიც ბოლო პერიოდში ფაქტიურად მთელი საქართველოს მასშტაბით გვაქვს. ჩვენს რეგიონში მნიშვნელოვანია ბუნებრივი რესურსების დაცვის თვალსაზრისით, გარემოს დაცვითი თვალსაზრისით იყოს მაქსიმალურად ეფექტური სამსახური, იყოს რა თქმა უნდა წესრიგი, იყოს სიმკაცრეც, რომელიც საჭიროა, და ამ მიმართულებით ჩვენ ყოველთვის თანამშრომლობდით და ბუნებრივია კიდევ უფრო მეტად ვითანამშრომლებთ.